Hi. Раз შეება ფლორიდის მოსახლეობა შტორმების დროს. ეხა ხვალ ველოდები წვიმიან შტორმს, სავარაუდოდ იქნება ფლადინგ, ცოტა წყალდიდობა და ტორნადოს ჩასაფრებულები არიან, თუმცა შემჩნის ეგრევე აგვიწკრიალდება ტელეფონები. ასე რომ, რას ვაკეთებთ ხოლმე? ძირითადად არ პანიკობთ, ყიდულობთ ბევრ საჭმას და სასმელს, ვზივართ სახლში, გამზადებული გვაქვს emergency bag, ჩანთა. Да ту рамя эвакуациისთვის ვართ მზად. Сад მივდივართ эвакуациაში, ну, იკითხავთ, არ ვიცი. მე სეზონაში ვცხოვრობ, რომელიც არის ყველაზე ნაკლებად საშიში. ჩვენ დაკაიშხლები არის ხოლმე ძალიან ხშირად, შტორმები, გაიშხლები, торнадоები. მაგათ გაჩვენებთ დაახლოებით სამზადის, გავაკეთებ ფენოვან ხაჭაპურებს, გავამზადებ ჩანთას, ასე რომ დაახლოებით გექნება წარმოდგენა, რა შვებით ხოლმე ფლორიდელები შტორმის დროს. ეს პატარა emergency ჩანთა სამედიცინო რაღაცეებით, მაინც ყოველ შემთხვევაში. ესე შევა ჩანთაში. არის წყალგამძლე ჩანთა, რომელიც ცოტა გასაწმენდა შელახულია. ილუქება ბოლომდე, backpack ხდება და ძალიან მაგარი ვინმეა. სანთლები, ასანთები და სანთებელები. და წესი და რიგით გაზის ქურაც პატარა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ჯერ არ მიყიდია და ეკაუცებით უნდა დავმატო ჩემ ჩანთას. წყალი, საჭმელი და ტანსაცმელი. საბუთები. დანა, ოღონდეს დანას არ გიჩვენთ. და იარაღი. და кеშიც არ დაგოვიწეს, ფული უკეთესია кеში ქონდეს ვიდრე კარტა. ფიშალე ეს ხოლმე დასაწყისია.